მოგესალმებით ეთერში გადაცემა „კვირის აქცენტი“, მეთემა ინეს არიძეა. დღევანდელ გადაცემაში ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენების შესახებ ვისაუბრებთ. გადაცემაში პოლიტოლოგი გიანო დია გვერთობა. მადლობა ბატონო გია, რომ გვერთობით. გამარჯობა. პირველ რიგში უნდა გთხოვოთ ბატონო გია დღევანდელ განცხადებასთან დაკავშირებით, პრემიერის განცხადებას კურთხევ, რომელიც მან პარლამენტში გააკეთა, ნუ არაერთი გააკეთა, მაგრამ ერთ-ერთი ამორჩია. მან ასეთი თქმა თქვა, რომ ჩვენი ქვეყნის 20%-ის ოკუპაცია რადიკალური ოპოზიციის ბრალია, მათი უგუნური პოლიტიკის შედეგი და მათ ვერ დაიცვეს ქვეყანა, რამაც განაპირობა დროებითი ოკუპაციაო. აი, პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი აზრით, რა მიზანს ამსახურებდა ეს განცხადება და არის თუ არა ერთისხრივ იმ ნარატივის გაგრძელება, რაც ასე ვთქვათ, ვისმენთ ხოლმე ხშირად, რომ თითქოს საქართველომ დაიწყო რუსეთთან ომი. აი, როგორია თქვენი შეფასება? Ну, ქართული ოცნება ამ გზავნილით მოვიდა ხელისუფლებაში, ასე რომ თავისთავად გასაკვირი არ არის, რომ ის ამ გზავნილს იმეორებს. Ну, შეიძლება გასაკვირი იყოს, რომ ის, ასე ვთქვათ, არ ეშვება ამას. Და, ну, ასევე შეიძლება გასაკვირი იყოს ზოგიერთისთვის, თუმცა ლოგიკურია ალბათ ქართული ოცნებისთვის, რომ ის ასევე უკრაინასაც აბრალებს უკრაინის ომს, ასე ვთქვათ, რომ რუსეთის კი გასაგებია რუსეთი მას თავს დაესხა და იმ რეზოლუციებს აძლევენ ხმას, რომელიც რუსეთს გმობს, მაგრამ ასე ვთქვათ, მსჯელობა, ნარატივი ის არის, რომ უკრაინის ბრალია, რომ რუსეთი მას თავს დაესხა. საქართველოს მაგამდე საქართველოს ბრალია, რომ რუსეთი მას თავს დაესხა. ხო, ნუ ასე როგორ ჩანს ბიჭუნა ივანიშვილი ასე ხედავს რეალურად ვითარებას, გასაგებია რომ ის მას პოლიტიკურად ხელს აძლევს და მე ხანდახან ფიქრობდი, რომ ეს უბრალოდ მომგებიანია მისთვის ასე ლაპარაკი და იმიტომ ლაპარაკობს, მაგრამ როგორც ჩანს მართლა ასე სწამს ბიჭუნა ივანიშვილს და ახლა ღარიბაშვილი კობახიძე და ასე შემდეგ, ისინი უბრალოდ ვალდებული არიან ეს გაიმეორონ, რომ ეს ასეა და პატარა ქვეყანა რო ხარ, შენ არა ხარ მოქმედი პირი, შენ უნდა დაემორჩილო დიდ ქვეყანას, არაფერი არაწენინო და ნუ მერე ისიც არ გაგიბრაზდება, ასე ვთქვათ. ანუ ეს არის მისი მსოფლმხედველობა და ნუ ამ მსოფლმხედველობას ვერ შეიცვლის, როგორ ჩანს. ბატონო გია, ასევე მინდა გთხოვოთ შეფასება დღევანდელი საზოგადოებრივი მოძრაობის ხალხის ძალას გაკეთებულ განცხადებაზე, რომელმაც ღიად დასდო ბრალი ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს, რომ თითქოს ისინი საქართველოში აგენტურულ ქსელს ქმნიან და ახლაც აგრძელებენ ამ პროცესს, მათ შორის მედიების დაფინანსებით და არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსებით. თქვენი აზრით, აი, ამ გაერთიანებას რა მოტივი აქვს ამ შემთხვევაში და მიუხედავად იმისა, რომ ამბობენ, რომ თქვათ, ქართული ოცნები, პარტია ქართული ოცნება დატოვეს, აი, თქვენთვის რამდენად არის ქართული ოცნების და ხალხის ძალის განცხადებები, ასე ვთქვათ, იდეოლოგიურად თანხვედრაში? Ну, ქართული ოცნების ლიდერებმა, კერძოდ ირაკლი კობახიძემ და სხვებმაც თქვეს სრულიად ღია ტექსტი და ცალსახად, რომ ჩვენ არ გავემიჯნებით, არ ვემიჯნებით ხალხის ძალის განცხადებებს. უბრალოდ გავემიჯნებოდით, რომ არ ვეთანხმებოდეთ, ანუ რომ წამდეს, რომ ისინი რაღაც არასწორს ამბობენ. ეი, პრაქტიკულად მათ თქვეს პირდაპირ, რომ ისინი ეთანხმებიან იმას, რასაც ქართული ძალა ამბობს და მე შეთქმულების თეორიები არ მიყვარს, ანუ რაც არ ვიცი ზუსტად იმაზე იმის ლაპარაკი, მაგრამ ნუ ყოველშვაში ვარაუდის დონეზე, ისეთი საფუძვლიანი ვარაუდის დონეზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ხალხი ფორმალურად კი გავიდა ქართული ოცნებიდან, მაგრამ პრაქტიკულად ეს არის ბიჭუნა ივანიშვილის აზრის გამომხატველი. ანუ ბიჭუნა ივანიშვილი ასე ფიქრობს და ამავე დროს მათი ეს მსჯელობა, მათი მსჯელობის წესი არის, ну, სრულიად დახვედრაში რუსულთან, განსაკუთრებით დღევანდელი განცხადება, რომ დასავლეთის მიერ მხარდაჭერილი არასამთავრობო ორგანიზაციები, ну, ხანდახან მედიასაც ეხმარება, მაგრამ ну, ნაკლებად, რომ ისინი რაღაცნაირად ამის გამო არიან აგენტები. ეს არის სიტყვა სიტყვით გამეორება რუსული გაგების, რუსული ნარატივის, ანუ ზუსტად ისა იგივეა, რასაც პუტინი ამბობს. და რა თქმა უნდა, ეს თავისთავად ცუდია, რომ ხალხი, ვისაც სერიოზული ეჭვი გვაქვს, რომ ის
რეალური ხელისუფლების, ну, ეჭვზე მეტია. ხო, ფაქტიურად, როგორც თქვი, ეთანხმება მას ხელისუფლება, ფაქტიურად ხელისუფლების აზ გამოხატავს უბრალოდ ცოტა უფრო ხისტიანით, ვიდრე ვთქვათ, ოდნავ უფრო ხისტიანით, ვიტყოდი, ვიდრე ირაკლი კობახიძე ან მამუკა მდინარაძე. ხო, რომ ეს ხალხი ну, აშკარად და აგრესიულად ანტიდასავლური ჯელობს და იმეორებს იმას, ასე პუტინი ამბობს. Da, ამავე დროს ეს რა თქმა უნდა, ну, შეიძლება ვამბობ ამას და გავიმეორებ შიზოფრენიულ სახდენს, შიზოფრენიულ ხდის ქართული ოსნების პოლიტიკას, შეიძლება აფერისტულის უძახოთ, რომ ის თან ამბობს, რომ ევროპა ინტეგრაციის პოლიტიკას ხარს უჭერ, ევროკავშირის კანდიდატობას ველი და მივახწევ და თან ერთი ხელით ამას აკეთებს და მეორე ხელით ზუსტად საპირისპიროს აკეთებს, ანუ დასავლეთზე, მასშტაბ და ევროპაზეც ზუსტად იმავეს ამბობს, რასაც რუსეთი ამბობს, რომელიც ევროპას მიიჩნევს მტრად და ну მასთან ომშია ჩაბმული ხოლმე. თვითონ რუსეთი ასე ფიქრობს ამას და ივანიშვილიც ასე ფიქრობს. Ех, მოგონია, აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ხშირად ვისმენთ ევროპარლამენტარების და მნიშვნელოვანი პოლიტიკოსების მიმართ კრიტიკულ განცხადებებს, რომლებსაც რეალურად არიან ზუსტად იმ გადაწყვეტილების მიღები საქართველოს ექნება თუ არა, ასე თქვა, უფრო დაახლოვდება თუ არა ქვეყანა ევროკავშირთან. მსგავსი ტიპის განცხადებები, რომ ითხრათ, რამდენად აზიანებს ქვეყნის იმიჯს საერთაშორისო დონეზე. Da, mai კიდევ ერთხელ გითხავთ ხალხის ძალის განცხადებაზე, მათ გააჟღერეს ასეთი რამ, რომ მათთვის დღევანდელი ეს ევროკავშირი მიუღებელია ინფორმით რა ფორმით არის და უნდათ ასე ვთქვათ გარკვეული პირობების, არ ვიცი, ულტიმატუმის წამოყენებასავით ჩანდა თითქოს, რომ აი სხვანაირი ევროკავშირის დანახვა უნდათ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ზგულისხმობენ ეს ადამიანები და ზოგადად როგორც გითხეთ, რას ნიშნავს ამდენი კრიტიკა და ამდენი, ასე ვთქვათ, ნეგატივის გაშვება პარტნიორების და ევროკავშირის წევრების მიმართ? Ну, მე მგონი, ცოტა გაზუიადება საერთოდ ამ სიტყვის ხმარება, რომ ისინი რაღაცას ფიქრობენ. ეს არის უბრალოდ რაღაც PR პროექტი, ბიძინა ივანიშვილის უცნაური ძალიან, მაგრამ მაინც მის სიმხრიდან გააზრებული PR პროექტი, რომლის, ну, ედგვარი ტრიუკი თუ გნებავთ, ვის საყვარელი სიტყვა რო ვიხმაროთ, რომლის მიზანი ზუსტად არ ვიცით, შეიძლება ეს არის ერთგვარი დასავლეთის შანტაჟი, რომ აი თუ კარგად არ მოგვექცევით და ზედმეტად გავგაკრიტიკებთ, შეგვიძლია იმ გზით წავიდეთ და ის პოლიტიკა ავირჩიოთ, რომელსაც აჟღერებს, თანდევრულად აჟღერებს ხოშხოში აი ეს ჯგუფი, ეგრეთ წოდებული ხალხის ძალა. თუ შეიძლება რაღაც სხვა ჩანაფიქრი აქვს, რომელსაც მე ვერ წვდები, მაგრამ ეს არის მხოლოდ პროპაგანდა და პროპაგანდას არ მოეთხოვება, რომ იყოს ლოგიკური, რომ მის უკან იდგეს რაღაც ხედვა. პროპაგანდის მიზანია რაღაც ტვინების გამორეცხვა, პროპაგანდის მიზანია რაღაც საზოგადოების შემზადება რაღაცისთვის. Ну, შეიძლება ესეც დავინახოთ, რა თქმა უნდა, რომ მას უნდა რომ უფრო მკვეთრად და აშკარად და ღიად გაიმიჯნოს საქართველოს ტრადიციულ პროდასავლურ კულტს და ხალხს ამზადებს ამისთვის, ამ ხალხის მეშვეობით. ეს კიდევ სხვა ვარაუდი შეიძლება იყოს, რატომ ახორციელებს ის ასეთ PR პროექტს, მაგრამ ყოველშვაში რაღაც თქმა რომ აქ რაღაც ლოგიკაა თვითონ ქვეყნის ეროვნული ინტერესის შესაბამისი ლოგიკა. ასეთი რამე არ არსებობს საქართველოში. ბატონო, გეთქვა ერთხელ თქვით, რომ იმის რომ ნიადაგი რომ არ არსებობდეს, პროპაგანდა ვერ იქნებოდაო წარმატებული. გარდა იმ ჯგუფებისა, რაღაც რომელსაც ახლა ვახსენებთ, თქვენი აზრით, ან თუ ეს თუ ქმნიან ზოგადად ეს ჯგუფები ამ ნიადაგს და თუ არის ქვეყანაში კიდევ სხვა ჯგუფები, რომლებიც შედარებით ნაკლებად ჩანს, მაგრამ ხელს უწყობენ ამ ნიადაგის მომზადებას, რომ პროპაგანდა უფრო წარმატებულად განხორციელდეს და რუსეთის ინტერესები დაკმაყოფილდეს, ასე რომ ვთქვით. რა თქმა უნდა, რაღაც ნიადაგი არსებობს, არსებობს საქართველოში ხალხი, რომელიც ღიად პრორუსულია, არსებობს საქართველოში ხალხი, რომელიც შეიძლება ღიად და თანდევნად პრორუსული არ იყოს, მაგრამ
ანტიდასავლურია, რომელიც ზოგადად, ასე ვთქვათ, მისთვისაც ზოგადად მიუღებელია ეს ცვლილებები, რაც საქართველოში ხდება, ქართულ საზოგადოებაში ხდება. რა თქმა უნდა, ქართული საზოგადოება იცვლება და რომელი ხელისუფლება იქნება, ქართული ოცნება თუ მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა თუ მანამდე შევარდნაძის ხელისუფლება, ნუ ქართული საზოგადოების დიდი ნაწილი ხედავს, სად არის განვითარება, სად არის უკეთესი ცხოვრება, სად არის უფრო ღირსეული ცხოვრება. Da, ეს არის ამის მაგალითი და ნიმუშს იძლევა ევროპა და რა ვიცი, ილია ჭავჭავაძის და მანამდე ნიკოლოზ ბარათაშვილის დროიდან არის ასე, რომ ქართული საზოგადოების დიდი ნაწილი აქეთკენ არის მიდრეკილი, მაგრამ არის ხალხი, ვინცაც ეს რაღაც აგრძიანებს სხვადასხვა მიზეზით, იმიტომ რომ ამგვარად განვითარებულ საქართველოში, ამ გზით მიმავალ საქართველოში თავის ადგილს ვერ ხედავს სხვადასხვა მიზეზის გამო. ასე რომ საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, გარკვეული ნიადაგი ამ შეხედულებებს აქვს, ამ მოსაზრებებს აქვს. ეს არის უმცირესობის აზრი, მაგრამ ეს უმცირესობა არის აგრესიული და ჩანს. ანუ და ნუ როგორც ჩანს, განსაკუთრებით ბოლო წლებში ჩანს, ნუ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან ჩანს, მაგრამ ბოლო წლებში კიდევ უფრო გათამამდა და გააქტიურდა, იმიტომ რომ ხელისუფლება მას ხელს უწყობს. ნუ ამ ხალხის ძალის გამოჩენა რაღაცნაირად, გამოჩენამ რაღაცნაირად ეს თვალსაჩინო გახადა, რომ ეს სინამდვილეში ხელისუფლების მოკავშირე ძალაა. მაგრამ ნუ მანამდეც იყო, ხო, ჯერ პატრიოტთა ალიანსი იყო, რომელიც ივანიშვილის საჯარო ხელდასხმით შეიქმნა, რომ ეს უნდა იყოს ხელისუფლება, ჩემი ოპოზიციაო, ნაციონალური მოძრაობა უნდა გაქრესო და ესენი უნდა, ამათ უნდა დავარქვა ოპოზიციაო, პირდაპირ ასე თქვა და ერთკვირაში შეიქმნა პატრიოტთა ალიანსი. მერე იყო რაღაც ქართული მარში, ალტინფო და ასე შემდეგ. აი, მაძა წმინდა, ბატონოგია, მე გითხარ. ეს ჯგუფები არსებობს, მაგრამ ნუ რატომღაც, როგორც ჩანს, რაღაცნაირად ხელთათმანებივით იცნულის ამ ჯგუფებს. და სხვებიც არიან, ვინც მე არ ჩამოვთვალე. ახლა ზოგიერთი მათგანი შეიძლება მართლა, ნუ იდეურია იმ აზრით, რომ მართლა ეჯავრება დასავლეთი და მართლა მოსწონს რუსეთი, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ მათ ბიჭინა ივანიშვილი იყენებს, მოგონ ხანდახან ერთ ჯგუფზე აკეთებს აქცენტს, ხანდახან მეორე ჯგუფზე. ნუ ახლა მისი ბოლო გატაცებაა, ასე ვთქვათ, ეს ქართული ძალა. ბატონო გია, პროპაგანდა, რუსულ პროპაგანდაზე საუბრისას ალბათ ყველასა პირველი, ერთ-ერთი პირველი ახსენდება კონსერვატიული მოძრაობის განცხადებები, რომელიც ეს პარტია საკმაოდ, ასე ვთქვათ, პომპეზურად შეიქმნა და ძალიან დიდი ხანი საუბრობდა საზოგადოება მათ შესახებ. და თუმცა ბოლო პერიოდში მათი არც განცხადებები ქსულენია მნიშვნელოვანი და არც მათი აქტივობა. თქვენი აზრით, პარტია რაიმეს ხრივ შესუსტდა 5 ივლისის მოვლენების შემდეგ თუ ამჟამად რაიმესთვის ემზადება და ამზადების პროცესში არის? რატომ შესუსტდა, არ ჩანს ეს მოძრაობა, როცა ასე ვთქვათ, საკმაოდ ისეთ განცხადებებს აკეთებდნენ, რომ დიდი ხანი აპირებდნენ აქტიურად საქმიანობას? Ну, чем я говорю, это гарკვეთ адастурებს и вараудებს, რაც არსებობდა მათ მიმართ, ერთის ხრივ, რომ ისინი რუსეთიდან იყვნენ, ასე ვთქვათ, ახალისებული და მართულნი და ახლა რუსებს უბრალოდ არსალიათ მათი მხარდაჭერისთვის, ასე რომ მათი ლიდერები უბრალოდ ფიზიკურად რუსეთში წავიდნენ და იქ არიან და ლიდერების გარეშე ხადია თავმოკვეთილია ეს პარტია, ეს მოძრაობა. მეორე ხრივ მათი, ასე ვთქვათ, გააქტიურება იმით იყო გაპირობებული, რომ შესაძლოა და დიდი ალბათობით, რომ ბიჭინა ივანიშვილმა გადაწყვიტა მათი გაძლიერება, როგორც ვითომ ალტერნატივის, მაგრამ ნუ შემდეგ რატომღაც გადაიფიქრა და ამ ხალხის ძალაზე გააკეთა აქცენტი. ასე რომ მათი ეს აღზევების პერიოდი იყო საკმაოდ ხანმოკლე, ანუ როდესაც ისინი გამოჩნდნენ, დაირქვეს კონსერვატული პარტია მთელ საქართველოში, დაიწყეს ოფისების გახსნა, ცხადია ისინი ყურადღების ცენტრში იყვნენ და ყველა უყურებდა, აბა ეს რა ხდება და ნეტა რა არის ჩვენ თავს. მაგრამ მერე საქართველოში შიგნით არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა და უცებ ეს პარტია საერთოდ აღარ ჩანს, ხო, ლიდერები საერთოდ წავიდნენ და ეს ნიშნავს, რომ ეს არის სულ ერთ ხელოვნური წარმონაქმნი იყო თავიდან
რომელზეც, ნუ ახლა შეიძლება ვივარაუდოთ უფრო რუსეთის მხარდაჭერით იყო თუ უფრო ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერით ან პარალელურად ომის ორივე მხარდაჭერით, მაგრამ ეს მხარდაჭერა რო დააკლდათ, აღარ ჩანან. ეს ერთადერთი რეალისტური რაციონალური ახსნაა. ბატონო გიაბა, ოპოზიციურ პარტიებზეც უნდა გითხრათ, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობაზე და პარტიაში მიმდინარე მოვლენებზე. როგორ მივიდა პარტია, მაინტერესებს თქვენი შეფასება შიდაპარტიულ არჩევნებამდე და დღემდე. რამდენად სწორედ ხომათ გადადგმული ეს ნაბიჯები პარტიას და როგორ მოვიდნენ დღემდე და რამდენად სწორედ აქვთ შერჩეული დღის ეს რიგი, რითიც ისინი მუშაობენ და მოქმედებენ. Ну, сторат роекетებინათ ყველაფერი ამ ვითარებამდე არ მივიდოდნენ. ახლა ცხადია, რომ პარტია კრიზისშია და ამას პრაქტიკულად არავინ არ უარყოფს. ცხადია, რომ არჩევნებით და რაღაც საჯარო და გამჭვირვალე პროცესის მეშვეობით ამ კრიზისიდან გამოსვლის ცდელობა არის მისასალმებელი და კარგი და იმედ სიძლევა, რომ შეიძლება რაღაცა, ასე ვთქვათ, გაჯანსაღდეს ეს პარტია, თუმცა რა თქმა უნდა, ну იმასაც ხედავთ, რომ ბევრი მომხრისთვის არ არის არც ერთი კანდიდატი მისაღები და რაღაც შეიძლება რღვევის პროცესსაც უყურებდეთ. Ну, ნახოთ, რა იქნება. Ну, რაც შეეხება შეცდომებს, ჩემი აზრით, ну არის თქვათ, სტრუქტურული პრობლემა, ძირეული პრობლემა ამ პარტიისა, რაც გვომარეობს იმაში, რომ ისი ძლიერი მხარეც და სუსტი მხარეც არის ერთ და იგივე და ამ თქვათ, ძლიერ მხარეც და სუსტ მხარეც ქვია მიხელ სააკაშვილი. ანუ გასაგებია, რომ ის ახლა ძალიან მძიმე დღეშია და არ მინდა მისი პირადად კრიტიკა, მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ პარტია, რომელიც ერთ ადამიანზეა ჩამოკიდებული მთლიანად და ერთი ადამიანის ერთგვარად კულტის გარშემო არსებობს, ის პარტია არის სუსტი, ობიექტურად სუსტი. რამდენად აქვს ნაციონალურ მოძრაობას იმისი შანსი, რომ ასე ვთქვათ, მიხეილ სააკაშვილის თემას გასცდეს? მაინც ყოველ შემთხვევაში მასთან ასოცირდება, თუნდაც ასე ვთქვათ, პროცესებს ჩამოშორდეს ალბათ, ხო? ხადია, ხო, ამიტომ სწორედ ეს კრიზისი იმან გამოიწვია, როგორც ყოველ შემთხვევაში დაჩქარება კრიზისისა და გამწვავება იმან გამოიწვია, რომ მიხეილ სააკაშვილი ჩამოშორდა რეალურად საქმეებს ამ ეტაპზე, როგორც ჩანს, და პარტია მერგვარად უპატრონოდ იგრძნო თავი და დაიწყო ესეთი რღვევის და დაბნეულობის და ერთგვარი ანარქიის პროცესები პარტიის შიგნით, იმიტომ რომ ის პარტიის ხელმძღვანელობაც და მომხრეებიც, აქტივისტებიც შეჩვეული იყვნენ იმას, რომ საბოლოო ჯამში სააკაშვილი აკეთებს გადამწყვეტ გადაწყვეტილებებს იღებს და ნუ ამ დროს ვეღარ იღებს სააკაშვილი გადაწყვეტილებებს და ეს არის უჩვეულო მდგომარეობა პარტიისთვის და ეს არის ამიტომ დიდი პრობლემა. Ну, მეორე პრობლემა არის ის, რომ პარტიამ რაღაცნაირად შექმნა ეს მოლოდინები თავის ამორჩევლებში, რომ აი რაღაცა მოხდება, რაღაც ხალხი გამოვა ქუჩაში და რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, ამით მიიღწევა გარდატეხა პოლიტიკურ ცხოვრებაში. როცა მიხეილ სააკაშვილი დაბრუნდა საქართველოში, ნუ ეს ამან ერთგვარი ეიფორია გამოიწვია, რომ აი ახლა, ან აი ახლა ან არასოდეს, ახლა უნდა მოხდეს რაღაცა ეს გარდატეხა პოლიტიკურ პროცესში და ეს არ მოხდა. ხო, და ამან გამოიწვია იმედგაცრუება, ამან გამოიწვია რაღაც დეპრესია, პოლიტიკური დეპრესია, პარალიზება პარტიისა და ვხედავთ, რომ წელს, ყოველ შემთხვევაში 2022 წელს საერთოდ არ ჩანს პარტია, შეიძლება ითქვას, კი რაღაც ხანდახან მისი ლიდერები რაღაცას იტყვიან მედიით, მაგრამ რა სტრატეგია აქვს პარტიას, რისი იმედია აქვს, რისკენ მიყავს თავისი მომხრეები და დიდი არმია მომხრეებისა, თითქოს ეს აღარ ჩანს, აღარ ჩანდა და ამიტომ სრულიად გულწრფელი და ბუნებრივი უკმაყოფილება იყო პარტიის რიგითი მომხრეების მხრიდან, რომ რასაკეთებთ, გაგვაგებინეთ და ამიტომ სამართლიანი იყო ეს მოთხოვნა, რომ რაღაცა უნდა მოხდეს და მათ შორის არჩევნები, ნუ შეირჩა ეს ამ ვითარებაში ყველაზე
ადეკვატური გზა, რომ როგორიც არის გამჭვირვალე და ძალიან ფართო დემოკრატიული და ინკლუზიური არჩევნები, მაგრამ ეს არ არის გარანტია იმისა, რომ პარტია კრიზისიდან გამოვა, იმიტომ რომ თავარია, რომ ვინც გაიმარჯვებს, ვინც არ უნდა გაიმარჯვოს, მან იმიტომ კი არ უნდა გაიმარჯვოს, რომ სხვაზე უკეთესია, ან სხვა მასზე უარესია, არამედ იმიტომ, რომ მან რაღაც ხედვა და გზა და პროგრამა უჩვენოს თავისი პროგრამა, თავისი პარტიის წევრებს, რომ როგორ აპირებენ ბიჭნაი ვანიშვილის რეჟიმის დამარცხებას. ხო, ამას ელიან, ასეთ გეგმას ძგან პარტიის მომხრეები და ასეთი გეგმა არ ჩანს. და ეს მენა უნდა გაუღვივოს ლიდერმა, ვინც გინდა იყოს, ნიკა მელია დარჩება თუ ლევან ხაბეიშვილი თუ ვინმე სხვა, იმა უნდა გაუღვივოს რწმენა, რომ ეს პარტია არის მაგარი და მას შეუძლია რაღაც წარმატების მიღწევა იმ პირობებშიც, როდესაც მიხეილ სააკაშვილი არის ციხეში და უბრალოდ ციხეში კი არ არის ახლა, საავადმყოფოში და ძალიან ცუდად არის ჯანმრთელობის მხრივ და მისი სიცოცხლის საკითხი დგას. ხო, ეს რა თქმა უნდა მისთვის და მისი ოჯახისთვის არის ტრაგიკული ვითარება, მაგრამ ამ ფონზე მაინც მიუხედავად ამისა პარტიამ უნდა აჩვენოს რაღაც ძალა და ლიდერი იმისთვის არის, რომ ეს ამ ასე ვთქვათ შეძლოს დარწმუნება პარტიისა, რომ ჩვენ მაგრები ვართ და არა ის, რომ ჩვენ სუსტები ვართ, მაგრამ აი ჩემი მოწინააღმდეგე კანდიდატი ჩემზე უარესია და ამიტომ ისევე მომეცხმა. ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. ოტანგი არაერთ შეფასება გაკეთა მიმდინარე დღეებში ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე მოვლენებზე. სამ შეკითხვას გავართიანებ ერთად. ერთი მაინტერესებს, ასე ვთქვათ, რამდენად ყავს ამჟამად ნაციონალურ მოძრაობას ისეთი ლიდერები, რომლებიც იყრიან კენჭს და ექნებათ ნდობა საზოგადოების, იმიტომ რომ ერთია თქვა შეიძლება ძლიერი კანდიდატი იყოს, მაგრამ ნდობა და მხარდაჭერა არ ქონდეს საზოგადოების და ცნობადობაც შეიძლება არ ქონდეს მიუხედავად მისი ინტელექტუალური შესაძლებლობებისა. ასევე მაინტერესებს, ხო არ არის თქვა არჩევნების შედეგების შემდეგ მოსალოდნელი, რომ პარტია ორად გაიყოს და ეს თქვა შეიქმნას კიდევ ახალი სხვა პარტია, რომელიც გამოეყოფა ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ორ პერიოდში ადგილობრივ და რეგიონებში არაერთმა ნაციონალური მოძრაობის წევრმა დატოვა საკრებულო პარტია და დამოუკიდებელ წევრებად რჩებიან, მხოლოდ ახალციხეში ორი ასეთი შემთხვევა იყო. და ზოგადად რა გავლენა აქვს ამარჩევნებს არა მხოლოდ ცენტრზე, არამედ ცენტრზე ჩამოკიდებულ რეგიონებს, რომლებიც როგორც თქვენ თქვით, გაურკვევლობაში არიან, როგორ მოიქცნენ? Ну, ჩვენ ნახეთ, რომ 2012 წლის შემდეგ ну, ბევრი ჯგუფი გამოიყო პარტიას, ხო? ბევრი დღეს მოქმედი ოპოზიციური პარტია არის ყოფილი ნაციონალები, ხო? ასე რომ არ ექნება გასაკვირი, თუ კიდევ სხვა ჯგუფებიც გამოიყოფიან პარტიას, შეიძლება ეს გარდუვალიც იყოს, იმიტომ რომ ну, ახლა მე ვერ ვისაუბრებ ძალიან ისე კატეგორიულად იმაზე, თუ რა განწყობები არსებობს ნაციონალური მოძრაობის მოხრეებს შორის, მაგრამ ყოველშემთხვევაში ჩემი გადმოსახედიდან მაშინ პესიმიზმი ჭარბობს აშკარად. ანუ ის აზრი, რომ ну, მაინც და მაინც არც ერთი კანდიდატი არ მოსწონთ იმათგან, ვინც დღეს არის წამოყენებული, ვინც დღეს წამოაყენა თავისი თავი. ანუ რაღაცნაირად თითქოს აი ქვეყანაში ცხოვრია ზოგადად, რომ ხალხი უმრავლესობა ამბობს, რომ არც ერთი მოკდოს და არც მეორე, და ნაციონალური მოძრაობის შიგნითაც იგივე ვითარებაა, რომ აი ეს ლიდერები, ვინც ისას პრეტენზია აქვს ლიდერობის, არ მოგწონს. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდი ფონია ნაციონალური მოძრაობისთვის და ერთისხრივ ეს შანსია ნიკა მელიასთვის, ხაბეიშვილისთვის, გიორგი მუმლაძისთვის, რომელიც ასევე კანდიდატია, მაგრამ ცნობადობა აკლია ალბათ, განსაკუთრებით რეგიონებში დარწმუნებული ვარ, ძალიან აკლია ცნობადობა, რომ რაღაცნაირად აი თავი წარმოაჩინონ თავი, რომ აი ნუგეშინიათ ხალხნო, ეგრეთ ცუდათაც არ არის საქმე და ჩვენ რაღაცა შეგვიძლია, ხო? მაგრამ ნუ ამისთვის საჭიროა ძალიან ერთისხრივი და ძალიან აქტიური საარჩევნო კამპანია და რაც თავარია გზავნილი, რომ აი რა შეგვიძლია, რა უნდა გავაკეთოთ და
რატომ გვაქვს წარმატების პერსპექტივა და ჯერჯერობით ეს არ ჩანს. ამიტომ ჯერჯერობით ჩემი შეფასებით, ხო ეს ყავს და ჩემი შტაბის სტილებით თვითონ ნაციონალურ მოძრაობის მომხრეებში ამ საარჩევნო პროცესს რაღაც ოპტიმიზმის ახალი ტალღა არ გამოუწვევია და პირიქით საკმაოდ პესიმისტური განწყობაა. ნოტანგია პოლარიზაციაზე მიმდინარეობს საუბარი არა მხოლოდ მიმდინარე წელს, მას შემდეგ რაც მოლაპარაკებები დაიწყო და პარტიებს შორის რაღაც თანამშრომლობის ანჯერების გაჟებაზე იყო საუბარი, მუდმივად არის პოლარიზაციის პრობლემა ქვეყანაში. აი, რა პროგნოზი შეგვიძლია გავაკეთოთ დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით, რამდენად შემცირდება ან გაიზრდება პოლარიზაცია, ან რამდენად არიან თქვენი აზრით განწყობილები პარტიები, რომ ეს შეამცირონ ეს პოლარიზაცია, იმისთვის რომ აი იქამდე მაინც შეამცირონ ეს პოლარიზაცია, სანამ ევროკავშირის პასუხი მაინც იქნება ცნობილი, რათა ასე ვთქვა, კარგი სურათი ჩანდეს საქართველოდან ჩვენი ცხოვრი პარტნიორებისთვის. თვითონ მსხვილი პარტნიორები ძალიან მოგვიწოდებენ აქეთკენ, ეს ცხადია, რომ აი რაღაცნაირად ასე ვთქვათ გავერთიანდეთ, მაგრამ ჩემი აზრით ეს მე ვერ ვხედავ ხოშკვაში იმის ნიშნებს, რომ ეს მოხდეს და ეს არ ჩანს არანაირად არც ხელისუფლების პოზიციიდან, რომ ხელისუფლების პოზიცია აი ნაციონალური მოძრაობა იშლება და რა კარგია და ნუ ვინც არ იშლება და გაერთიანდა, ნუ ზურა ჯაფარიძე, ენე ხოშტარია და გიორგი ვაშაძე, ისინი რაღაც არ ვიცი, საშინელი ადამიანები არიან. ლამის ყოველდღე ამკობენ მათ საშინელი ეპითეტებით, ხო? ნუ არც ოპოზიციის მომხრეთა შორისაც არანაირი ნდობა ხელისუფლების მიმართ არ ჩნდება, ანუ არც ხელისუფლება არაკეთებს არანაირ ნაბიჯს და პირველი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ხელისუფლება უნდა გააკეთოს. არალოგიკურია, რომ ოპოზიციისგან ველოდოთ პირველ ნაბიჯს რაღაც შერიგების ან საერთო მიზნის დასახვის ხარჯზე, მაგრამ ნუ გასაგებია, რომ საბოლოო ჯამში ოპოზიციამაც რაღაცნაირად უფრო ლეგიტიმურად უნდა აღიაროს ხელისუფლების რაღაც ნაბიჯები. არც ხელისუფლებას და არც ოპოზიციას შიდა პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ხელს არ აძლევს ეს ერთგვარი რაღაც შერიგების და კონსენსუსის დიების და თანხმობის, ეროვნული თანხმობის დიების დღის წესრიგი. ნუ სალომე ზურაბიშვილმა სცადა უკვე, აღარ აქვს, მგონი აღარ გვახსოვს არავის, წინა ახალი წლის, ანუ გასული ახალი წლის წინ დაიწყო თითქოს ეს პროცესი, მაგრამ იქიდან არაფერი არ გამოვიდა აბსოლუტურად. ასე რომ გარედან და ევროკავშირიდანაც, ან ამერიკიდანაც არაფერი არ გამოვა. სამწუხაროდ ეს ასე რომ ეს პოლარიზაციას დავარქმევთ თუ შეუწყნარებლობას თუ რაც გვინდა ის დავარქვათ, ჯერჯერობით არანაირი ნიშანი არ არის იმისა, რომ აქ შეიძლება რამე გარდატეხა მოხდეს. უფრო უფრო იმაზეა საუბარი, ოპოზიციას და ოპოზიცია პირველ რიგში რაღაცნაირად, ნუ ჩამოყალიბდეს ვინ არიან და რა არიან, უფრო ამაზეა საუბარი და არა იმაზე, რომ ზოგადად ქვეყანაში პოლარიზაცია დასრულდეს. მე მგონი ეს სრულიად უტოპიური მიზანია. ეს შეუძლებელიც იქნება ალბათ, ამის მოლოდინი ვერც გვექნება. ბატონო, ბოლო კითხვას დაგისვათ. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ახლა საუბრობდით, თქვენ თუ ვერ გამონახეს მართველმა გუნდმა და ოპოზიციურმა პარტიებმა ეს, ან არ გამოიჩინეს ინიციატივა, რომ რაღაცა რაიმე სახის დიალოგში მაინც შევიდნენ ერთმანეთთან და რაღაცა გზა გამონახონ ამისთვის, რამდენად შეიძლება რომ მოლოდინი გქონდეს, რომ ევროკავშირი ან ამერიკის შეერთებული შტატები შეეცდება, რომ კიდევ ერთხელ სცადოს ამ ორი მხარის, ასე ვთქვათ, შერიგება? ალბათ არ გამოვა, მაგრამ საუბარი მაინც. არ ამგონია, გასაგებია, რომ ეს მოწოდებები ისმის და ვინც იტყვის, რომ აი ცდილობო იმას შეაქებენ, როგორც სალომე ზურაბიშვილი შეაქეს, ნუ დღეს იყო სამწუხაროდ მიწვეული ვიყავი, მაგრამ ვერ დავესწარი სისაკის პრეზენტაცია, სადაც რაღაცა ეროვნული კონსენსუსის თუ შეთანხმების პროცესის
ანონსირება მოხდა და ცხადი ასეთ რამის დააფინანსებენ და დააახალისებენ, მაგრამ შარმიშელის შეთანხმების ჩავარდნის შემდეგ, ну, ჩემი აზრით, არავინ აღარ შეეცდება, ასე ვთქვათ, დასავლეთის გულისხმობს, დასავლეთის წარმომადგენლებიდან არავინ არ შეეცდება პირდაპირ ჩაერთოს ამ პროცესში. Იტყვიან, რომ აი ეს უნდა გააკეთოთ, კი ბატონო, და თუ გააკეთებთ, მოგეფერებით და შეგაკეთებთ, მაგრამ თვითონ შორს დაიჭერენ, იმიტომ რომ როგორც შალმიშელის პროცესის ჩავარდნა იყო ცუდი საქართველოსთვის, მაგრამ შალმიშელისთვისაც არ იყო საციამოვნო, ხო? წარუმატებლობად იქცა ეს ყველაფერი და წარუმატებელ პროექტში რაღაც პოლიტიკური კაპიტალის ჩადება არავის არ უნდა. Mazlaba. Amasolash ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლო და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენების შესახებ ვისმენთ შეფასებებს პოლიტოლოგ გიანა დიასგან.